საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და ალექსანდრე ღურწკაიას გიმნაზია ჯიჯის შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მხარეებს წარმოადგენდნენ მინისტრის მოადგილე ქალბატონი ილია გიგაური და ჯიჯის დირექტორი ქალბატონი ნინო ჭიჭინაძე. მემორანდუმის ერთ-ერთი ძირითადი საგანია მხარეთა მიერ საგნობრივი ოლიმპიადების ჩატარების, მოსწავლეებისა და მასწავლებლებისთვის განკუთვნილი სემინარებისა და კონფერენციების გამართვისა და ნიჭიერი მოსწავლეების გამოვლენის მიზნით ერთობლივი საგანმანათლებლო პროექტების შემუშავება და დაგეგმვა. მემორანდუმი ითვალისწინებს მოსწავლეთა კონფერენციების, ოლიმპიადების, მასწავლებელთა და მოსწავლეთა სემინარების, განსაკუთრებით ნიჭიერი მოსწავლეების გამოვლენის მიზნით ერთობლივი პროექტების დაგეგმვას, შემუშავებას და მათ განხორციელებას ჩვენი გიმნაზიის ბაზაზე. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და კერძო საგანმანათლებლო სტრუქტურას შორის თანამშრომლობის ეს პირველი პრეცედენტია. ჩვენ ვამაყობთ ამით, ვინაიდან უმაღლეს საგანმანათლებლო სტრუქტურასთან მსგავსი ტიპის თანამშრომლობა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი და მიღწევაა.